მე რა ვქნა, მე? ესე იგი, ეს არის ღვინო. გამსახურდია. გამსახურდია არის ღვინო. ქართული ღვინო. შევარდნაძე არის კონიაკი. მასაც უყვარდა მე მგონი თვითონაც ეს კონიაკი და გავდა ისეთ რაღაც თავის კონიაკმაც ისეთი შეპარვა იცის რომ თავისი ისინი აქვს. სააკაშვილი არის სევერნოე სიანია რა. თუ განმარტავ ამას გაზავებული არაყი შამპანიურთან და რა ხდება იმის მერე მაღალმა ღმერთმა უწყის. მარგველაშვილი კარგი ლოდი. ალას არ ასასმელია. ალასას გული მიგზნობდა რომ ამას დასავდი ამ შეკითხვას მართლა და ვისკი. ყველამ ზვიად გამსახურდიამ, ედუარდ შევარდნაძემ, მიხეილ სააკაშვილმა და ბიძინა ივანიშვილმა. სულ ყველამ თავისი მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა საქართველოს დემოკრატიულ სახელმწიფოდ ჩამოყალიბებაში.